მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება. ოშოძენ ტარო, ტაროს გაშლა, ანუ გამოსავალი ამ სიტუაციიდან. ვინც თავს გრძნობთ რაღაც ისეთ სიტუაციაში, რომელიც თქვენი გასაკეთებელია და პერსპექტივა არსებობს. თავარია დავინახოთ ეს პერსპექტივა. ესე იგი, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით, ხუთ პოზიციად, ხუთი შეკითხვა იქნება დასმული. პირველი, თვითონ სიტუაცია, როგორ ხედავს ამ სიტუაციას. ამ სიტუაციის ფარული, დაფარული აზრი და მნიშვნელობა თქვენთან მიმართებაში. პირველი. მეორე. წარსული. წარსულის მოვლენები, რომელმაც ზეგავლენა მოახდინა თქვენს ცხოვრებაზე. მესამე. განვითარება. როგორ განვითარდება მოვლენები? მეოთხე. ой აქ ერთი შეკითხვა აკლია. მეოთხე შეკითხვა. შედეგი. გამოსავალი ამ სიტუაციიდან. რითი შეიძლება დამთავრდეს ეს ყველაფერი? მეოთხე. და ბოლო, მეხუთე. რჩევა თქვენთვის. როგორ უნდა მოიქცეთ? ან როგორ უნდა დააღწიოთ თავი? მოკლედ გამოსავალი, გამოსავლის ძებნა. ეს არის მეხუთე. და აუცილებლად ნახავთ გამოსავალს. აუცილებლად. გამოსავალი ყოველთვის არის. თავარია უკან არ დავიხიოთ. პირველი. თვითონ სიტუაცია, მისი ფარული აზრი, ანუ მნიშვნელობა. ნახოთ. თვითონ სიტუაცია, მისი ფარული აზრი, ანუ მნიშვნელობა. აქ ჩანს მესამე არკანი, ეს არის სამყაროს შეძენა, სამყაროს თანადგომა. თქვენკენ მოდის ძალიან დიდი ენერგია, ნახეთ. როგორ გეტყობათ, რომ რაღაც განსაცდელში ხართ, რაღაც ისეთი სიტუაცია გაქვთ, საიდანაც გამოსვლა გეჭირთ. არადა ეს თქვენი გადასალახია. სამყარო ძალიან ახლოს დგას თქვენთან, გაგვირდებათ და გეხმარებათ, გაძლევთ ენერგიას, შემართებას, რწმენას. რა თქმა უნდა, ამისი დანახვა უნდა იცოდეთ თქვენ, თორე თუ ზურგში აქცევთ ამ ყველაფერს, თქვენ ასე ვერ გადალახავთ იმ პრობლემებს და იმ თქვენს, ასე ვთქვათ, გადასალახს, რაც არის თქვენი, თქვენი დასაძლევი. ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ? ტაროს გაშლა, გამოსავალი ამ სიტუაციიდან. მეორე. წარსული. წარსულის მოვლენები, რომელმაც ზეგავლენა მოახდინა თქვენ ცხოვრებაზე. ნახოთ ერთი რა იყო ამისთანა, რა მოვლენები იყო. წარსულის მოვლენები, ეს არის მეგობრულობა, ეს არის ურთიერთობა ადამიანებთან. და ნახოთ, აბა, ეს არის ურთიერთობა ადამიანებთან. ძალიან მეგობრული ხართ, ძალიან თბილი ხართ, ნახეთ. ძალიან თბილი ხართ, სამყაროს რო უყვართ, ისეთი ადამიანი ხართ თქვენ. ყველას უგებთ. ყველას გულში ხართ. აბა ვნახოთ ერთი წარსულის მოვლენები, რომელმაც ზეგავლენა მოახდინა თქვენ ცხოვრებაზე. ნახოთ რა ხდება. ამის პარალელურად, ესე იგი, თქვენ ნახეთ რა მხელა უნარი მოგცათ სამყარომ, რომ გიყვარდეთ ყველა, მოყვასიც კი. მაგრამ ხდება ყოველთვის, ისე არ ხდება რა. მოგიწიათ რაღაც ბრძოლა, ნახეთ, შეხედეთ, აი აქ არის უკვე ბრძოლა. ეს არის რაინდი, რკინის რაინდი, რომელმაც როგორი ის არის სიტუაცია, იცით, ადამიანი რო სიკეთეს გააკეთებს და მერე რო ელოდება, რომ მე სიკეთე გავუკეთე ამას და იმისგან კიდე რამე ვიღე, არაფერი დაუნახავი და ასე შემდეგ. სიკეთე გააკეთეთ და გაიარეთ. მორჩა. ნუ ღარით ხოვთ მისგან ურაფერს.
ეს მისი ცოდვა, მისი პრობლემა თუ მან ვერ დაინახა. ასე რომ აი აქ ჩანს თქვენი ხასიათი, თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ, მაგრამ არის ადამიანში რაღაცა სისუსტეები, როცა აი ეს პატივმოყვარეობა, მე ისე ვფიქრობ, რომ პატივმოყვარეობა ეს არის ყველაზე დიდი ადგილი უკავია ადამიანის გულში, იცით, პატივმოყვარეობას. ადამიანები არიან ეგოისტები, პატივმოყვარეები, აგრესიულები, შურისმაძიებლები. პატივმოყვარე, ნახეთ, პატივმოყვარე ადამიანი აქ ჩანს, როგორც აი მე რო სიკეთე გავუკეთე, მე გადავყევი მას და იმან კიდე ვერ დამინახა და ვინ არის ბოლოს და ბოლოს, ჩემზე უკეთესი რითია. ხო გესმით? აი ჩემზე უკეთესი რითია, როცა ამას გაივლებთ გონებაში, ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ პატივმოყვარეობის მანქანა ამუშავდა თქვენში. თქვენ გინდოდათ სიკეთის გაკეთება, გააკეთეთ, სამყაროს გაეხარდა ეს, მაგრამ შემდეგ რომ გამოჩნდება პატივმოყვარეობა, ამითი თქვენ ანულებთ იმ თქვენს სიკეთებს, თქვენს გაკეთებულ სიკეთებს. მოდით ვნახოთ, აბა როგორ გამოიყენეს, ესე იგი წარსულის მოვლენები, როგორ გამოიყენეს იმ ადამიანებმა ეს თქვენი ხასიათი, თქვენი ეს სიკეთე, როგორ გამოიყენეს, ვნახოთ. როგორ გამოიყენეს? აქ ჩანს ესეთი მეხუთე არკანი ამოვიდა. დათა თუთაშხიას ფილმი გექნებათ ალბათ ნანახი, ვისაც ჩავაცვი იმან გამხატავ, ალბათ გახსოვთ ხო დათას სიტყვები. ზუსტად ესეა, ჩემო კარგებო. შედარება, თქვენ აი ნახეთ, აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ორი ძალა თქვენში, ერთი ძლიერი და მეორე სუსტი. აბა საკუთარი თავი შეიცანით, რა არის თქვენში ძლიერი და რა არის სუსტი. გააცნობიერეთ კარგად, შეისწავლეთ აი ეს ორი თვისება თქვენში. აუცილებლად იქნება ძლიერი თვისებები და სუსტი თვისებები. და ამოვიდა კიდევ თავიდან დაბადება. ეს არის ისეთი სიტუაცია, როცა ადამიანის ცხოვრებაში დგება რაღაც ისეთი მომენტი, როცა აი ძალიან დიდი ტრანსფორმაცია, ძალიან დიდი ფერიცვალება უნდა განიცადოს ადამიანმა. სულიერი ფერიცვალებაზეა საუბარი აქ. რის საფუძველზე? აბა შეხედეთ. ნახეთ. აი აქ ჩანს მძინარე არსება, ხო? მძინარი არსება. ნუ ამ შემთხვევაში არის მოყვანილი აქლემი. აქლემი რატომ? აქლემი არის ძლიერი ცხოველი, რომელიც ბევრ რამეს იღებს თავის თავზე, გესმით? გადაკიდებ ტვირთს და ატარებს და ატარებს. მაგ არის ძალიან მორჩილი. ძალიან მორჩილი, ძალიან ძალიან მშვიდი და ბევრს არაფერს არ ითხოვს. აბსოლუტურად, საკვები თვითონ დააქვს. Ну, წარმოიდგინეთ ახლა. და აი თქვენ ალეგორიულად თქვენ ხართ აი ეს არსება ცხოვრებაში და თქვენ ძალიან ბევრი ტვირთი გაქვთ აკიდებული. ზედმეტი ტვირთებიც კი, რომელიც თქვენ არ უნდა აგეკიდათ ზურგზე. დგება დრო და შეიძლება ითქვას, რომ დადგა უკვე ეს დრო, როცა იღვიძებს აი ეს რაღაც არსება, ანუ თქვენში იღვიძებს თქვენი აი ეს ეგო თუ რაღაცა პიროვნული და ეუნებით საკუთარ თავს, რომ ეხლა რადიკალურად უნდა შევცვალოთ ჩემი ცხოვრება, თორე ასე აღარ შეიძლება. ფაქტიურად აი იძირებით, ხო? იძირებით. იმდენად დაგამძიმათ აი ამ ტვირთმა, რომ უკვე ვეღარ ირყევით, ვეღარ მოქმედებთ. არადა თქვენში არის უზარმაზარი ძალა, შეხედეთ. ლომი მძვინვარებს, ანუ სიმბოლურად. თქვენში არის ძალა, ნებისყოფა. ვისაც მიგაჩნიათ, რომ თქვენ უკვე იღვიძებთ, ან გამოიღვიძეთ, აი ეს ხართ თქვენ. ადამიანი, რომელიც თავიდან დაბადება, ამარგანს ქვია თავიდან დაბადება. შეიძლება ითქვას, რომ ხელმეორედ იბადებით, ხელმეორედ. და უფრო გაძლიერებული ხართ, გესმით? იმიტომ რამდენადაც აცნობიერებ, თუ იმან, რა როლი შეასრულეს თქვენ ცხოვრებაში, რა გაგიკეთათ ამ ადამიანებმა, ხო? რატომ
იმიტომ რომ თლემარე მდგომარეობაში იმყოფებოდით. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტვირთი აიკიდეთ ზურგზე. იმისი, ვისაც სიკეთე გაუკეთეთ, ზუსტად ისინი შემოტრიალდნენ თქვენს წინააღმდეგ. ხო გესმით? ეხლა უკვე თქვენი დროა, თქვენი გაძლიერების დროა, თქვენი გამარჯვების დრო არის. აი, თქვენთან ერთად ჩემ თავსაც გულისხმობ, რატომაც არ ეს ხო საჯარო გაშლა მაინც. აი, აქ ჩანს ადამიანი გამარჯვებული, მეორედ მოსვლა, მეორედ დაბადება. აი, ეს არის, ეს ძალიან კარგი არგანია ამ შემთხვევაში. ასე იგი, პირველი, მეორე, მესამე განვითარება. როგორ განვითარდება მოვლენები უახლოეს მომავალში, ნახოთ. როგორ განვითარდება უახლოეს მომავალში მოვლენები, აქ ჩანს ცოტა არ იყოს თქვენი პასიურობა. აი, აქ კი უკვე იყავით ძალიან ფრთხილად, ძალიან თხიზლად, იმიტომ რომ უმოქმედობის დრო არ არის. ჯერ ისედაც ვისაც გონია რომ აწყობილი აქვს საქმე, ისიც არ უნდა იყოს უმოქმედო და სტაგნაციურ მდგომარეობაში და მით უმეტეს თქვენ, როცა ამხელა პრობლემები გაქვთ გამოვლილი და დღესაც კიდევ არ არის დამცხრალი ეს პრობლემები. თქვენ უნდა იმოქმედოთ, არა უაზრო ფიქრებს, იფიქრეთ მხოლოდ იმაზე, პერსპექტივებზე და სცენარზე, როგორ ხედავთ თქვენ ხვალინდელ დღეს. რატომაც არა, იფიქრეთ ამაზე, ხვალინდელ დღეს როგორ ხედავთ, რას ისურვებდით რომ ყოფილიყო. აი, როგორს ისურვებდით ხვალინდელი დღე რომ ყოფილიყო, რეებს ისურვებდით. ჩამოწერეთ ფურცელზე. ფურცელზე ჩამოწერეთ, რომ აი, არ მინდა რომ ეს იყოს ჩემ ცხოვრებაში, აი, არ მინდა რომ ეს იყოს. აი, ეს ყველაფერი არის ერთგვარი გეგმა. ის რო არ გინდათ, ესეც რომ არ გინდათ, ისიც რომ არ გინდათ, პიროვნება რომ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, კონკრეტული პიროვნება, აი, ამისთვისაც უნდა იმუშაოთ, გესმით? დისტანცირება, რა თქმა უნდა, დისტანცირება კონკრეტულ პიროვნებებთან, ვისაც გრძნობ, რომ აი, დაუშვათ თქვენთვის ცუდი უნდათ, ხო? მოიშორეთ ესეთი ადამიანები, დაუყოვნებლივ მოიშორეთ და შემოიგრიბეთ ერთგულები. და რას გეუბნებოდით, ხო? ეს არის ერთგვარი გეგმა. აი, რასაც ჩამოწერთ, რომ ეს არ მინდა, ეს არის თქვენი მოსაგვარებელი. თქვენ არ მოგიგვარებიათ ეს საკითხები და იმიტომ დაგროვდა ის ერთი პრობლემა, მეორე, მესამე, მეოთხე. მიეცით, თქვენ მიეცით საშუალება ამ პრობლემებს, რომ დაგროვილიყვნენ თქვენ ცხოვრებაში. რატომ? როგორ? მძინარე მდგომარეობით, მეტი არაფრით. თქვენივე პრობლემებია ეს, თქვენივე მძინარე მდგომარეობაა ეს. ჩვენ ნახევარ ცხოვრებას ვატარებთ მარტო ღამის ძილში, კი არა, საერთოდ ისედაც გძინავს. ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ ჩვენს ცხოვრებას. როცა ფიქრში მივდივართ, ეს უკვე თლემარე მდგომარეობაა. როცა ფიქრში მიდიხართ, თქვენ საკუთარ თავს უნდა უთხრათ, მე ვხედავ ჩემ თავს და ვხედავ რეალობას. აი, ამ სიტყვებით, მხოლოდ ამ სიტყვებით შეძლებთ თქვენ გამოფხიზლებას, რომ ხედავთ თქვენს თავს და ხედავთ რეალობას. და ამ დროს თქვენ მიხვდებით, რა თამაშიც მიდის ენერგეტიკული საქანელის თუ ქანქარების მხრიდან. ენერგეტიკული ქანქარა, მე ბევრჯერ ვახსენე და სხვათა შორის ეს ცოდნა მიღებული მაქვს ვაძიმ ზელანდის აი ამ ტაროსაგან და აი ამ წიგნისგან, რაც მოყვება ამ ტაროს. ეს არის შესანიშნავი სიბრძნე. თითეული არკანი, ეს არის ჩემი გზამკვლევი. მოკლედ, აი, აქ საჭიროა თქვენი სტაგნაციური მდგომარეობიდან გამოსვლა დაუყოვნებლივ, თუ არ გინდათ რომ ჩაიძიროთ. ხო გესმით? ნახეთ, აქ ხატია ადამიანი, რომელიც აი ესია მოშრობულ რეჟიმში, ასე ვთქვათ, კოქტეილით წრუპავს რაღაცა, წვენებს და მას გონია რომ სულ ესე იქნება კარგად და არღინად. იმდენს ვეღარ გრძნობს, რომ ქვემოთ ეშლება, აი ეს ჩამოშლა ხდება უკვე ნიადაგის. ხო გესმით? სტაგნაცია ძალიან ცუდი რამეა. ერთი წუთითაც არ უნდა მისცეთ უფლება სტაგნაციურ მდგომარეობას, იმიტომ რომ ეს გავს ჭაობს, რომელმაც იცის ძალიან ისეთი ჩათრევა, ნელი, მაგრამ ძალიან საფუძვლიანი, იქიდან ვეღარ ამოხვალთ. შემდეგ მესამე, მეოთხე, ეს არის შედეგი
გამოსავალი ამ სიტუაციიდან, რითი შეიძლება დამთავრდეს ეს ყველაფერი? აბა ვნახოთ ერთი. რითი შეიძლება დამთავრდეს ეს ყველაფერი? თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ, რომ დაუგდოთ მას ყური. დამიგდე ყური, დამიგდე, მომაქციე. მომაქციე ყურადღება. გეუბნება თქვენი მფარველი ანგელოზი, ნახეთ. მომყევი მე. გეუბნებათ. მაგრამ თქვენ სად იყურებით? უკან, სხვაგან, ხო? ფარველი ანგელოზი გიძღვებათ და ამ დროს თქვენ სხვაგან იყურებით. მაგრამ აქ არის სამიანი ციფრი. სამიანი ეს არის კოსმიური ციფრი. სამღარო თქვენს გვერდით არის, უფალი თქვენს გვერდით არის და ყველაფერი კარგად იქნება. ნახოთ. გამოსავალი ამ სიტუაციიდან, რითი შეიძლება დამთავრდეს ეს ყველაფერი? გამოსავალი ამ სიტუაციიდან, რაღა თქმა უნდა. შემომქმედი ამოვიდა. ეს არის ცეცხლის მეფე. ცეცხლის მეფე, ცეცხლი არის აგნი. როგორ გითხრათ, ეს არის სიძლიერე, ეს არის კოსმიური ენერგია, ეს არის კოსმიური ძალა, რომელიც როიბადება ადამიანის სამყარო აძლევს მას, აი ენერგიას. და მთელი ცხოვრება იწვის აი ეს ენერგია და ხან ნელდება, ხან გაღვივდება და ასე შემდეგ. რაც უფრო ასაკი გვემატება, უფრო და უფრო იკლებს ეს ენერგია. მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ამ ენერგიის მომატება და დარეგულირება ჩვენი მედიტაციებით, ლოცვებით და სიმშვიდით. რამდენადაც აგრესიული ადამიანი კარგავს დიდ ენერგიას და სუსტდება მის ენერგიები. ხოლო სიმშვიდეში ადამიანი ლოცვებით, მედიტაციებით და ასეთი სიკეთეებით პირიქით ეს ენერგია მაღალ ვიბრაციებზე ადის. ესე იგი, აქ შეკითხვა რაში მდგომარეობდა? მეოთხე შედეგი, გამოსავალი ამ სიტუაციიდან. აი ეს არის ერთადერთი გამოსავალი, არის ეს, რომ თქვენ გაიხსენოთ თქვენი შესაძლებლობები, თუ რა შეგიძლიათ. გააღვიძოთ თქვენი რეზერვები, რაც არის თქვენში. და თქვენ უკვე არავისი დახმარება აღარ დაგჭირდებათ. ყველა ადამიანს აქვს უზარმაზარი რეზერვი. უზარმაზარი, ჯერ მარტო ტვინი. ტვინი, როგორი ორგანოა, რომ ჩვენ მის მესამეც ვიყენებთ. წარმოიდგინეთ, მის მესამეც ვიყენებთ და რამხელა უნარი აქვს ტვინს, რასაც ჩვენ ვერ ვიყენებთ კიდევ, აი ეს აუთვისებელი. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. პირველი, რომ მიყვეთ თქვენს ფარველ ანგელოზს და ზურგსნურს შეაქცევთ. და მეორე, გირჩევთ ტარო, რომ შეიცნოთ საკუთარი რეზერვები, საკუთარი უნარები, იმიტომ რომ თქვენ ყოველი ადამიანი, თქვენ, ვინც მიყურებთ, თქვენ ხართ განუმეორებელი სამყარო. სამყარო, ეს დიდი სამყარო არის ჩვენში, როგორც მიკროსამყარო. თქვენ ყველას გაქვთ უნარი, რომ გადაირჩინოთ თავი, მშვიდობიანად. ყველას გაქვთ, ყველას გვაქვს რაღაცა პერსპექტივა, გამოსავალი. ამიტომ შეიცანით საკუთარი თავი, საკუთარი რეზერვები, ამოიცანით საკუთარი თავი, რისი გაკეთება შეგიძლიათ. სიკეთეებზე მაქვს საუბარი, სიკეთე, რაც სამყაროს მოუწია თქვენთვის. აი ამ სიკეთეების გათვალისწინებით. მეხუთე რჩევა, როგორ უნდა მოიქცეთ, ან როგორ არ უნდა მოიქცეთ. ნახოთ ამ სიტუაციაში როგორ უნდა მოიქცეთ, ან როგორ არ უნდა მოიქცეთ. ნახოთ. აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც ძალიან დიდი სიყვარულის გაცემის უნარი აქვს. თუ ეს ადამიანი არის დღეს მარტო, მას ძალიან გაუჭირდება. რატომ? იმიტომ რომ ის ვერ ახერხებს, მას არ ყავს პარტნიორი, რომ აი ეს სიყვარული გაუნაწილოს, გესმით? და თავს ცუდად გრძნობს, არაკომფორტულ მდგომარეობაში გრძნობს თავს. ამ პიროვნებისთვის აუცილებელია მეორე ნახევარი, აუცილებელია. რომ იტყვიან, სქესთა ბალანსი არის დარღვეული და ეს ასეთ ადამიანებში განსაკუთრებით აისახება. მათ ფსიქიკაზე, მათ ემოციებზე, მათ ნერვულ სისტემაზე. შედეგი არის ასეთი, რომ თვითონ პიროვნება ზარალდება. და როგორც გითხარით, თქვენ, თქვენშივეა,
თქვენშივეა ეს რეზერვები და ეს გააღვიძეთ, იმოქმედეთ, სტაგნაციიდან გამოდით. გამოდით სტაგნაციიდან, ანუ ეს ნიშნავს, რომ ჭაობიდან ამოხვიდეთ. თქვენს გარდა ამას ვერავინ ვერ გააკეთებს, ვერავინ. Და ვნახოთ, რითი შეიძლება დამთავრდეს ეს ყველაფერი. Რითი შეიძლება დამთავრდეს ეს ყველაფერი. Ჩანს ეს ნახეთ, უნდა გაჩვენოთ აუცილებლად. ეს როგორც გამაფრთხილებელი არკანი, ნახეთ, პოლიტიკა. პოლიტიკა. კონკრეტული პიროვნება ან სიტუაცია, რომელიც თავს გაჩვენებთ, როგორ იცით, რომ მენდე. მე შენთვის სიკეთე მინდა. და როგორ არის ნახეთ, გეხვევათ. დიდი ანაკონდასავით არის, ხო? ერთგვარ პოლიტიკას ატარებს ეს ადამიანი. ან სიტუაცია შეგიქმნათ ისეთი, რომ აი თვითონ ამ სიტუაციაში ხართ გახლართული და გჯერათ. გჯერათ ამ სიტუაციის, რომ სათქვენოა ისა, ესა. საერთოდ აბა ნახოთ ერთი, შეიძლება ეს იყო უკვე. ამ სიტუაციიდან გამოსავალი. რითი შეიძლება დამთავრდეს ეს ყველაფერი, ნახოთ. რითი შეიძლება დამთავრდეს ეს ყველაფერი? მოთმინებით და ნახეთ. ნახეთ, ყველაფერი კარგად იქნება. რაღაცა ვითარდება, რაღაცა განვითარება ხდება. მთვარეების ფაზები აქ. კარგი იქნება, თუ გადახედავთ კალენდარს, მთვარის ფაზების კალენდარს და ნახავთ იქ, რომელი დღეებია ყველაზე ნაყოფიერი თქვენი გააქტიურებისთვის, თქვენი საქმიანობისთვის. ეხლა არის კლებადი მთვარეები, მთვარე, კლებადი. და მაინცდამაინც საქმის წამოწყებას არ გირჩევთ. ეხლავე ნახო ერთი როდის იწყება. აქ მიწერია. ესე იგი, ყველაზე წარმატებული დღეები. პირველიდან 7 მაისის ჩათვლით და 25-დან 31 მაისი. არა, უკაცრავად. უფრო როცა ეს კლებადი მთვარე დასრულდება. მოკლედ, როცა კლებადი მთვარე დასრულდება და იწყებს ავსებას, აი მაშინ უნდა დაიწყოთ აი ამ საქმიანობაზე ფიქრი, თქვენ საქმიანობაზე ფიქრი, გააქტიურებაზე ფიქრი. საქმე არასოდეს არ წამოიწყოთ ახალ მთვარეზე და სავსე მთვარეზე. ხო, ეს ორი პერიოდი მქონდა არჩეული, ეს ჯანმრთელობის პერიოდებია. ესე რომ თქვენ არ გამოგადგება, თქვენ გჭირდებათ ახლა გააქტიურება, საქმის წამოწყება და სტაგნაციიდან გამოსვლა. ხო, აი ამისი თქმა მინდოდა პრინციპში. ხო, და ასე უნდა მოიქცეთ. კი ბატონო, და აბა ვნახოთ ახლა საბოლოო რჩევა. კიდევ ერთხელ რჩევა. და ნახეთ, წარსულზე ჩაბღა უჭება ამოვიდა. ვისაც გეფიქრებათ წარსულზე, აი ეს ავადმყოფურად, თქვენ უარს ამბობთ მომავალზე. მომავალზე, აქ ჩანს უკან უგანაფონზე შამპანურის ბოკალი. თქვენ აგვიანებთ შამპანურის ბოკალიდან შამპანურის, ასე ვთქვათ, შესმას. რატომ? იმიტომ, რომ წარსულის ფიქრებით ხართ დაკავებული და სწორედ აი ეს წარსულის ფიქრებია თქვენ, რომ სტაგნაციურ მდგომარეობაში გამყოფებთ, ჩემო კარგებო. ასე რომ გაითვალისწინეთ, აი ეს მთვარის ფაზები გააკეთეთ აუცილებლად, გადახედეთ კალენდარს, მოთმინებით თქვენ მოიგებთ და მიაღწევთ თქვენსას, ასე ვთქვათ, უნდა დაუბრუნდეთ თქვენს გზას, თქვენს რელსებს, რომელიც არის სწორი, ასე ვთქვათ, თქვენი გზა. მორჩა, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, ტაროს საჯარო გაშლა. გამოსავალი ამ სიტუაციიდან. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ და ვთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეგითხობს თქვენივე ჩართულობით.
ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული ანუ შეიარაღებული. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ ამ მესიჯეთ და ვთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით, მოკლედ, რამდენჯერ უნდა გავიმეორო ერთი და იგივე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.